კლავ დაძაბულია ვითარება ოკუპირებულ აფხაზეთში. მოქალაქეები ოპოზიციონერების გათავისუფლებას მოითხოვენ. დილით შეტაკება მოხდა კოდორის ხიდზე. ადგილობრივებსა და ეგრეთ წოდებულ ძალოვანებს შორის დაპირისპირება პროტესტის ნიშნად გადაკეტილ ხიდს მოხვა. მოქალაქეებმა მას შემდეგ, რაც დე-ფაქტო მთავრობის წევრებმა დაკავებულების გათავისუფლების დაპირება გასცეს, ხიდი გახსნეს. რამდენჯერმე გავრცელდა ინფორმაცია ხიდის დაბლოკვისა და გახსნის შესახებ. ერთ-ერთი ვერსიით ადგილობრივები ბჟანიას ცრუ დაპირებების გაცემაში ადანაშაულებენ, რასაც ხიდის ხელახლა გადაკეტვა მოხვა. ადგილობრივი მედიის ცნობით, ამ დროისთვის გადაადგილება შეზღუდული არ არის. რა ხდება ოკუპირებულ სოხუმში და რა განცხადებები კეთდება თბილისში, დავით მანია პირდაპირ ეთერში. დიახ, პირველ რიგში გეტყვით, რომ დაკავებული ოპოზიციონერების შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე არ ვრცელდება, ვინაიდან გავრცელებული ინფორმაციის თანახმად მათი მონახულების უფლება და საშუალება არ ეძლევათ არც მათ ახლობლებს, არც ოჯახის წევრებს და არც ადვოკატებს. ამ დროისთვის კი საპროტესტო აქცია დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე სხვადასხვა ლოკაციაზე ისევ გრძელდება. ჩაკეტილი არის რამდენიმე საავტომობილო გზა და ასევე ხიდები. საუბარი არის ზემო და ქვემო გუმისთას ხიდებზე. სწორედ დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით დღეს განცხადება გაავრცელა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ასლან ბჟანიამ, თუმცა მან მიმდინარე მოვლენების შეფასებაზე უფრო მეტი ისაუბრა სწორედ საავტომობილო გზებზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. ხოლო რაც შეეხება დაკავებულებს, მათთან მიმართებაში თქვა, რომ გრძელდება და მიმდინარეობს გამოძიება. მაყურებელს ასევე ვეტყვი, რომ ჩაკეტილი იყო ასევე კოდორის ხიდით, სადაც დღეს დაპირისპირებაც მოხდა ეგრეთ წოდებულ სამართალდამცავებსა და აქციის მონაწილეებს შორის, ვინაიდან სწორედ ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები ცდილობდნენ ძალისმიერი მეთოდებით, ძალის გამოყენებით ხიდის გახსნას. თუმცა მას შემდეგ, რაც ეს არ გამოუვიდათ, დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული მთავრობის წარმომადგენლები მივიდნენ აქციის მონაწილეებთან და გასცეს პირობა, რომ დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში წუხელგვიან ღამით დაკავებული ოპოზიციონერები გათავისუფლდებოდნენ. თუმცა როგორც ჩანს, ეს აღმოჩნდა ცრუ დაპირება და ერთი საათის ამოწურვის შემდეგ ხიდი ისევ ჩაიკეტა. სწორედ ცრუ დაპირებების გაცემაში ადანაშაულებენ ადგილობრივ ოპოზიციაში ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს ასლან ბჟანიას და ასევე ადანაშაულებენ აფხაზური მიწების გაყიდვაში, რაც გულისხმობს დროებით ოკუპირებულ აფხაზეთსა და რუსეთს შორის საინვესტიციო შეთანხმების რატიფიცირების პროცესს, რომელიც ფაქტობრივად ხელფეხს უხსნის დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე რუს ბიზნესმენებს და რომელიც ფაქტობრივად საფრთხეს უქმნის დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ეკონომიკას. ჩვენ ახლა შეგვიძლია სწორედ ეს განცხადებები მოვისმინოთ, რომელიც რამდენიმე საათის წინ გაკეთდა. მთელი ღამე რესპუბლიკის ხელმძღვანელობა დაკავებული იყო ამ პრობლემის გადაჭრით. ღამით საგანგებო რეჟიმში ჩატარდა უშიშროების საბჭო. ჩემი მითითებით შედგა მოლაპარაკებები აძიუბჟას მცხოვრებლებთან. ისინი საკითხს გაგებით მოიკიდნენ და გზის ამ მონაკვეთზე ბლოკირება მოიხსნა. ვაგრძელებთ მუშაობას გზის სხვა მონაკვეთების გასახსნელად. რაც შეეხება დაკავებულ მოქალაქეებს, შესაბამისი სტრუქტურები ატარებენ შემოწმებებს. ძვირფასო მოქალაქეებო, მოგმართავთ თხოვნით, შეინარჩუნოთ სიმშვიდე, არ აყვეთ პროვოკაციებს. სამართალდამცავ ორგანოებს აქვთ საკმარისი ძალა და რესურსები, რათა უზრუნველყონ უსაფრთხოება. ორჯერ გამოიყენეს ძალა გზის გასახსნელად, მაგრამ კოდორის ხიდის გახსნა ასეც კი ვერ მოახერხეს. ხელისუფლების თხოვნით ხიდი გაიხსნა, რადგან გვითხრეს, რომ დაკავებულებს გამოუშვებდნენ. მათ ეს პირობა დაარღვიეს, ამიტომ ხიდი ისევ დაიკეტა. მანქანებს არ ვუშვებთ, მაგრამ გზით უპრობლემოდ სარგებლობენ პაციენტები. ტყუილია, რომ თითქოს სასწრაფოებს ვაპყოლებთ. ყველაფერი რაც ხდება არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა. ჩვენი ბიჭების უკანონო დაკავება ხელისუფლების პასუხისმგებლობაა. ეს ბიჭები აქტიურად იცავენ აფხაზეთის ინტერესებს. დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე მიმდინარე მოვლენებს ეხმაურებიან საქართველოში ექსპერტულ წრეებში და ამბობენ, რომ ამ აქციებისგან ფაქტობრივად განსაკუთრებული მოლოდინები არ აქვთ, ვინაიდან როგორც ექსპერტები მიიჩნევენ, ახალ დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისა და ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები მოქმედებენ სწორედ იმ ფარგლებში და იმ გასაქანის ფარგლებში, რასაც რეალურად მათ დღეის მდგომარეობით კრემლი აძლევს. ასევე ექსპერტ ეს
წლებში კრიტიკის ობიექტი გახდა საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება, რომელიც ფაქტობრივად ზდუმს მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, უფრო მეტიც ზდუმს დანაშაულთან დაკავშირებით, რომელიც იგივე გულისხმობს დროებით ოკუპირებულ აფხაზეთსა და რუსეთს შორის საინვესტიციო შეთანხმების რატიფიცირების პროცესს და ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლების არც ერთ წარმომადგენელს ამ დრომდე არ გაუკეთებია. რუსეთის მიერ დაგეგმილი ოპერაცია, რომელიც უნდა მოიყვანოს სისრულეში, ჩვენ გვახსოვს ბოლო განცხადებები, რომ უკვე რუსეთი მოუწოდებს საქართველოს მოახდინოს დემილიტარიზაცია საქართველოს საზღვრები, მოუწოდებს ჟენევის ფორმატის გადატანა უკვე ბელორუსიაში, რა თქმა უნდა, რაც ჩვენთვის მიუღებელია და ჩვენი ხელისუფლება დუმილით პასუხობს მხოლოდ ამას. ის შიგნით პროცესები, რაც მიმდინარეობს, ეს არის რუსეთის მიერ განხორციელებული ანექსიის ერთ-ერთი ნაბიჯი და ისინი ცდილობენ არა მარტო აფხაზეთის ანექსიას, არამედ სრულიად საქართველოს ანექსიას. ეს არის მათი გეგმა სამწუხაროდ და ჩვენი ხელისუფლება საიმისოდ არაფერს არ აკეთებს, არანაირ ქმედით ნაბიჯებს არ გამს და პირიქით ევროპასთან ართულებს ყველა იმ ურთიერთობებს, რომელიც პირიქით უნდა დაალაგოს და ხმამაღლას უნდა თქვას, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო არის საქართველო. ყველა იქ მოქმედებს რუსეთიდან ნებადართულობის პარალელში, გარკვეული თემები ბუნებრივია, ვითომ ნაციონალისტური ესე იგი ოპოზიციას აქვს, მაგრამ შემდეგ ეს თავდება როგორც ყოველთვის ისე როგორც ესე იგი სურთ მოსკოვში. ამდენად რამე განსაკუთრებულს არ მოველი, ადრე უფრო მძაფრი შემთხვევებიც კი ყოფილა. თუნდაც ის წინა ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები რო გავიხსენოთ. ახლა რაც შეეხება იმას საქართველოს ხელისუფლებას, ესე იგი რა თქმა უნდა, ნორმალური ქვეყნის ნორმალური ხელისუფლება გააკეთებდა იმას მაინც, რომ ესე იგი განაცხადებდა, რომ არსებობს საქართველოში ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი და აგრეთვე სისხლის სამართლის კოდექსი, რომლის მიხედვითაც ესე იგი დაჟადია საქართველოს საზღვრის გადმოკვეთა, უკანონო გადმოკვეთა აფხაზეთის მონაკვეთზე და აგრეთვე უკანონო ეკონომიური საქმიანობა აფხაზეთში. მაყურებელს შევახსენებ, რომ დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე მწვავე საპროტესტო აქცია, რომელიც უხალ გვიანღამით დაიწყო, ამ დრომდე გრძელდება. აქციის მონაწილეთა მთავარი მოთხოვნა ამ დროისთვის არის სწორედ უხალ გვიანღამით დაკავებული ოპოზიციონერების გათავისუფლება. წინააღმდეგ შემთხვევაში ოპოზიციონერები ამბობენ, რომ არ გახსნიან გზებსა და ხიდებს, რომლებიც ამ დროისთვის არის ჩაკეტილი, თუმცა როდის მოხდება და რეალურად მოხდება თუ არა დაკავებულების გათავისუფლება, ეს ამ დროისთვის უცნობია.